გიორგი ყიფშიძე და ჯულიანა ბარგნარი. 95 109. არ მგონია ეგრე ცუდად გვეცეკვავს და თუ რაღაცეებში არ ეთანხმებიან, მე მგონი უფრო დადგმას არ ეთანხმებიან, არა ჩვენ ცეკვას. მე ამ შემთხვევაში ვერ ვეთანხმები. ნამეტანი მეწყინა ეხლა ნუ. შეიძლება არა ვარ ობიექტური ეხლა, მაგრამ ისე მეწყინა რომ ვერ ვამბობ კარგ რაღაცას. მაგრამ მეწყინა, ჩაუდე სული და გული ზუსტად რა. რთული ცეკვაა ძალიან რა, ძალიან დიდი ძალიან ტემპი, დიდი ტემპია. ძალიან ჩქარია. და ნუ ძალიან მტკივა ხელები, იმიტომ რომ წელს ზემოთ უნდა ეს რამკა შეინარჩუნო და მხრიდან მგონია რომ ზემოთ არის, მაგრამ თუ კი და ჩადის ქვემოთ და ისე ქვემოთ ჩადის, როგორ ჩადის ზემოთ არ არის? არა ქვემოთ არის, გავხედავ ქვემოთ არის. ვა, ავწევ, დავიტანე ჯერ. დაგვიმესიჯეთ 95 109-ზე. აი 95 და 100 ყველას აქვს. აქ არის მთავარია 9. ცხრა მთა, ცხრა ზღვა. ვახ, ჩემო კარგებო, ძალიან გთხოვთ, დაუმესიჯეთ გიორგის და ჯულიანას 95 109-ზე. ძალიან მიყვარხარ და თქვენი იმედი მაქვს. ძალიან მინდა რომ დაუმესიჯოთ გიორგი ყიფშიძეს. ის ჩემი შვილობილია, ჩემი მეგობარია, ჩემი უმცროსი მეგობარია, ჩემი პარტნიორია და ვიცი როგორი ნიჭიერია. 95 109. გიო, ძალიან მიყვარხარ და ვიცი რომ შენი წყვილი აუცილებლად მიაღწევს ძალიან დიდ წარმატებას. აბა შენი ცეკვა. გავუგზავნეთ შეტყობინება გიორგის, იმიტომ რომ აი ამ პროექტში ის ნამდვილად იმსახურებს მხარდაჭერას. გიორგი ყიფშიძე ჩემი მეგობრის გარდა არის კიდევ ჩემი სიძე და მე ვარ გიორგის სიძე. ეს ძალიან დიდი პრობლემაა იდეაში ისე რო იცოდეთ, ანუ ვინ ვის სიძეა დღემდე ვერ გავარკვიეთ, მაგრამ სინამდვილეში ერთმანეთის ძალიან მაგარი მეგობრები ვართ. და მე მინდა ვუთხრა ყველას, რომ განსაკუთრებით iPhone-ის მფლობელებს ძალიან ადვილად იგზავნება მესიჯები და ირეკება, გთხოვთ რომ დაუმესიჯოთ გიორგის 95 109-ზე. გიორგი ყიფშიძე და ჯულიანა ბარგნარი. Quick-step-ი. Okay, everybody, last dance. With anyone else but me, till I come marching home. Don't sit under the apple tree with anyone else but me. ყიფშიძე. ჩვენთან, ჩვენ შოუში პირველად ხდება, როდესაც ჩვენს წყვილებს ეხმარებიან ვარსკვლავები. ეს უპრეცედენტო შემთხვევაა სხვათა შორის. და მოდით, როგორ შეაფასებს სოფო, აბა როგორ დაიწყებთ შეფასებას? სოფო, გთხოვთ. გიორგი, ძალიან მომწონხარ როგორც მსახიობი და ძალიან მომწონხარ როგორც პერსონაჟი და აი ძალიან მინდოდა რომ კარგად გეცეკვებდო. ხან ძალიან მაგრად გამოგდის, ხან ისე რა გამოგდის, ხან უბრალოდ კარგად გამოგდის, ხან ცუდად გამოგდის და მინდოდა რომ თავი ამერიდებინა დღეს და არ მელაპარაკა მარტო კოსტუმებზე და რა მაგარია ჯულიანა და მინდოდა რომ მეთქვა რომ რა მაგრა იცეკვე გიორგი და აი ძალიან მაგრა იცეკვე გიორგი. დიდი მადლობა. ნინო? მე საერთოდ ვიცი და მსმენია, რომ როდესაც მამა ესეთი ფანტასტიკური და დიდი არტისტია, მისი ჩრდილქვეშ რომ არ მოხვდეს ძალიან ძნელია, ხო? მაგრამ ამ შემთხვევაში სულ სხვა სიტუაციაა, ანუ გენეტიკამ შენზე ნამდვილად არ შეისვენა. ეს ისე და მართლა ყოჩაღ. მამას, შვილსაც, სამივე სუპერ, ფანტასტიკური იყო, მადლობა. დიდი მადლობა ნინო, გოჩა გისმენთ. მოვისმენთ კრიტიკას. რაღაც ისეთი იყავით ჩაფიქრებული რომ გიორგი. მზად ვართ. აღფრთოვანებულია. აღფრთოვანებულ კრიტიკასაც მოვისმენთ. გესმით რამე? Hello. გესმით? დიდი მადლობა. Well, გიორგი, მე ჩვენ არ გვესმოდა უკაცრავად დარბაზ. Now it's on, მადლობა. შეიძლება მამას დაუწერო 10 და შენ ცალკე დაგიწერ ქულას. მამამ დაიმსახურა 100, ამიტომ, you know. However, მამა შეუფასებელია ნამდვილად. No contest, no competition, მაგას. აი ეგეთი მაგარი მამა მყავს, დიახ. ხო და მეტი ისწავლე მამა შენისგან. However, რაც შეეხება quick step, ძალიან კარგი ნომერი, ძალიან კაი, როგორც თეატრალური ნომერი დადგით ყველაფერი ძალიან სასიამოვნო, მაგრამ technically მაინც ძალიან ძლიერი კონკურსი ყავს. შენთვის იყო ჯერჯერობით ყველაზე კარგი, რაც იცეკვე. უდაოდ. ეგ უკვე კარგია. მაგრამ სხვებსაც ხომ უნდა შეგადარო, right? აი ეგ არის მარტო პრობლემა. მამას 100. I mean მამას 100 და მამას ერთი ორი სიტყვაც გვინდა რომ გკითხოთ. თუ შეიძლება მე მინდა გადაგიხადო დიდი მადლობა გერასიმოვის ფილმში რომ საბალეტო ტრიკოში გამოდიხარ გამოხვედით. ეს უფრო რთული იყო ვიდრე გიორგისთვის ბალნი ტანცი. გიორგი ძალიან მოიმატე და მომილოცავს. და ზურა ისე ვერ გაგიშვებთ ნამდვილად. რამე გვითხარი, რამე ურჩიე და მე ვიცი რომ თან ინერვიულეთ ძალიან ამ ნომრის წინ. მაგრამ ძალიან ძნელია ეხლა ჩემთვის საშინელებები მითხარით თქვენ რა მითხარით? არა ნუ ძალიან ძნელია. აი ვითამაშებდი ორ სპექტაკლს, ხვალ მაქვს სპექტაკლი, ზეგ მაქვს სპექტაკლი, აი ვითამაშებდი ზედიზედ, ოღონდ ეს არ მექნა. იმიტომ რომ ძალიან ძნელია ეს ყველაფერი. ძალიან კარგი იყავით, თუმცა არაფერი არ მიქნია, უბრალოდ რა ვიცი. დიდი მადლობა ყველას, უღრმესი მადლობა. ძალიან მაგარია. უღრმესი მადლობა ზურა ყიფშიძეს გავაცილოთ და ჩვენი წყვილი TBC ოთახისკენ მიემართება. დახვდით. არ ვიცი სხვა შემთხვევაში როგორ არის, მაგრამ ამ შემთხვევაში, ამ კონკრეტულ შემთხვევაში შვილმა მამას უნდა დაუჯეროს. და ვარსკვლავური წყვილი ჩვენსკენ მოემართება, კიდევ ერთხელ დაინგრეს დარბაზი. აი ესე. ძალიან კარგი შეფასებაა დარბაზის მხრიდანაც, ჟიურის მხრიდანაც. ახლა კი ვნახოთ ეს ყველაფერი როგორ აისახება ქულებზე, გთხოვთ. ოთარ ტატიშვილი. 10. უჰა! სოფო შევარდნაძე. 9. ნიკა ცისკარიძე. 8. ნინო სურგულაძე. 9. გოჩა ჩერთკოევი. 8. 44 ქულა, გიორგი, გილოცავ. მე ვიცი, რომ შენთვის ყველაზე დიდი შემფასებელი არის მამა და ყველას გვაინტერესებს, აი რას გეუბნება ხოლმე და როგორ აფასებს შენ ცეკვას? კრიტიკულია ძალიან. იმდენად, რომ როდესაც მეტყვის არ შემსხვაო შენ გამო, ესე იგი ძალიან მოეწონა. აი ეს შემიძლია ვთქვა. შენ სრემლებს ხვედავთ ახლა? არა, სრემლები არ არის, ესა ოფლი. ეს სულ ოფლი მომდის ეხლა. მოკლედ, ძალიან კარგი იყო, გიო. გილოცავ ამ შესანიშნავ გამოსვლას, მაყურებელს შეახსენე შენი ნომერი. 95 109. ესეც ასე. ახლა კი.